მოგესალმები გაგვეცანი. გამარჯობა, მე ვარ ვარბარე ქანთარია 10 წლის. სად სწავლობ? მე ვსწავლობ სკოლა მარიოტაში. და რომელი საგანი გიყვარს ყველაზე მეტად? მე ყველაზე მეტად მიყვარს ქართული. რა არის შენი ჰობი? ძირითადად მუსიკა და ცეკვა. და ვინ გინდა რომ გამოხვიდე? ჯერ არ მოგადაწყვეტილი. მუსიკას თუ გაყვები? კი. თავისუფალ დროს ასაკეთებ? თავისუფალ დროს ხატა ან ცეკვა. დედას თუ ეხმარები? კი, დედას ვეხმარებ. რაში? სახლის ლაგებში. ძალიან კარგი. ფესტივალში პირველად იღებ მონაწილეობას? მუსიკის კი. უბრალოდ ფესტივალში მიგიღია მონაწილეობა? ცეკვის. აა, ძალიან კარგი. ქართულ ცეკვებზე? კი. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ. მადლობა. თქვენსაც. მადლობა. Got it.